კანტონზე ეთიკიერა საუნა გადატანი თან დაჭრა მაქვს. ეს გაგრა სოხუმი გამოვლილე მაქვს სულ რა. ხელმძღოლობდი კავში გამოლობის უფროსი ვიყავი გაგრის ფონდის. და მე სულ კავში გამოლობის ხელმძღოლობდი სხვადასხვა სპეცი სამსახურებს. ძირითადი სამიზნები ჩვენ ვიყავით რა, კავში გამოლობა. კავში გამოლობას თუ მოსპოს ოწინამდეგე ჩათავი რომ კავშირი უწყდება ძოლის უნარობაც იკარგება რა. ამ მაგის გამო მიწია რა. პირველი კატუზე მქონდა გაგრაში, მე სოხუმში რა, სამხრეთ პოლიციის შენობაში დავიჭერი რა. სნაიადმა მისროლა 14 მეტრაზე ვიყავი ნასხვედი რა. მე იქიდან მკუნალობა მთელი ამბავი და მე ბოლოს ამოვიდი პენსიაში რა. ეს იყო 16 წელს უკან დაახლოებით რა.